ეკონომიკის მინისტრი ფოთში ჰიდროგრაფიული სამსახურის მუშაობას გაეცნო. დიმიტრი ქუმსიშვილი ახალი სისტემის მუშაობით დაინტერესდა, რომელიც საქართველოს სასაზღვრო სივრცეში უსაფრთხოების შესახებ ინფორმაციის ოპერატიულ მიწოდებას უზრუნველყოფს. მინისტრმა ჰიდროგრაფიული სამსახურის მიერ შეძენილი კატამარანის მეშვეობით ზღვის აკვატორიაც დაათვალიერა და ბათიმეტრიული კვლევების ჩატარების სპეციფიკას გაეცნო. მოგვიანებით კი მინისტრმა საქართველოს სახელმწიფო ჰიდროგრაფიული სამსახურის ახალი საკონფერენციო დარბაზიც გახსნა. მთელი არაკონტროლირებადი ზღვის აკვატორია, რომელიც სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს ასევე აღწერილია და დატანილია და საერთაშორისო რუქებში ასევე შეტანილია როგორც საქართველოს ტერიტორიული წყლები და შესაბამისად ყველა მიცის რომ ნაოსნობის დროს ეს არის საქართველოს ტერიტორიული წყლები. დღეს მდგომარეობით საქართველოს ტერიტორიულ წყლებში ნაოსნობა გაცილებით უფრო უსაფრთხოა ვიდრე რამოდენიმე წლის უკან. ჩვენ ვაკმაყოფილებთ ყველა იმ საერთაშორისო სტანდარტს, რომელიც ქვეყნის წინაშე დააყენებული აქვს საერთაშორისო ორგანიზაციამ.